17 მაისი ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დაცვის დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხულმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დღეს თბილისის ქუჩები ეკურთხა. ლოცვითი მსვლელობის დაწყებამდე სასულიერო პირები ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში 13 საათზე შეიკრიბნენ და მრევლთან ერთად თბილისის სხვადასხვა ქუჩისკენ ლოცვითა და გალობით გაემართნენ. ლოცვითი მსვლელობა ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრიდან კოლმეონეობის მოედნის მიმართულებით გაგრძელდა. სასულიერო პირებმა რუსთაველის გამზირი აკურთხეს და იქ შეკრებილები დალოცეს. მსვლელობის მონაწილეები რესპუბლიკის მოედნიდან 3 ლოკაციაზე განაწილდნენ. სასულიერო პირების ნაწილმა ლოცვითა და გალობით კოსტავას ქუჩა აკურთხეს და საბურთალოსკენ გაემართნენ. ტრადიციულად წელსაც მსვლელობას მოტომოყვარულთა გაერთიანების წევრები შეუერთდნენ. ულოცავ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, ჩვენმა პატრიარქმა ოჯახის სიმტკიცის დღე დააწესა დღევანდელ დღეს 17 მაისს და მე მინდა რომ უსულო საქართველოში მცხოვრებ ყველა ოჯახს სულიერი სიმტკიცე, სულიერი სიძლიერე, რადგან ოჯახი არის საზოგადოებრივი ერთეული, საზოგადოებრივი უჯრედი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც იქნება ოჯახი, ისე იქნება მთელი ქვეყანა. და ღმერთმა ინებოს რომ ოჯახები ყოველთვის მუდამ ქრისტიანული ზნეობით, ქრისტიანული მორალით გამტკიცებული ყოფილიყოს და ეს ტრადიცია არ მოშლილიყოს ჩვენს ქვეყანაში არასოდეს. ჩვენც როგორც ბაიკერები მივყვებით თანაუმარშვებით რა ყველაფერს აკეთებთ იმისათვის რომ ოჯახის სიწმინდე შევინარჩუნოთ. ეს გამოწვევა არის ყველასთვის რომ აუცილებელია ოჯახის სიწმინდე პირველ რიგში. დღეს არის ოჯახის სიწმინდის დღე და ჩვენ ბაიკერები ვიღებთ ამ მსვლელობაში მონაწილეობას, რადგან ასე ვთქვათ, ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის ოჯახი, ასე რომ ჩვენ ვუერთდებით ოჯახის სიწმინდის დღეს. სასულიერო პირებს მოსახლეობა თბილისის ქუჩებში დიდი სიყვარულითა და რწმენით ეკებებოდა. თითოეული მათგანი ამ დღის უდიდეს მნიშვნელობაზე საუბრობდა. რესპუბლიკური კლინიკური ინფექციური საავადმყოფოს მედპერსონალი მსვლელობის მონაწილეებს დიდი სიხარულით შეხვდა. სასულიერო პირებმა თითოეული მათგანი დალოცეს და ამ რთულ ვითარებაში მათ გამძლეობა და ჯანმრთელობა უსურვეს. ცნობილია, რომ ეს 17 მაისი გამოცხადდა ოჯახის სიწმინდის დღედ. ეს მისი უწმინდესობის ინიციატივით მოხდა, მისი ლოცვა-კურთხევით მოხდა. მის სიტყვას იმდენად დიდი ძალა აქვს ქართველი ადამიანისთვის, რომ ეს შეიძლება ითქვას, რომ დაწესდა უკვე, ეს კანონად იქცა ეს დღევანდელი დღე, როგორც ოჯახის სიწმინდის დღე. და ამავე დროს ეს არსებული სიტუაცია, ეს ეპიდემიიდან გამომდინარე, ესეც ერთგვარი გამოწვევა, საკმაოდ სერიოზული გამოწვევაა და აქაც შემოვიარეთ საავადმყოფოში დაულოცეთ ეს პერსონალები, ვინც ემსახურება ჩვენს ხალხს, ჩვენს საზოგადოებას და ვუსურვებთ, რომ იყვნენ წარმატებულები თავიანთ საქმიანობაში. ისეთი სიტუაცია იყო, რომ გადმოვიცდით იგიდან ფანჯრებიდან და ვიყურებოდით რა ხდებაო. ძალიან გაგვეხარდა, ძალიან დიდი რამეა ეს ჩვენთვის. ეს არის სტიმული, ეს არის გამძლეობა, ეს ჩვენთვის მაგალითად. ეხლა მეტირება. მადლობლები ვართ რომ მოხვედით და დაგულოთ სამღვდელოებამ და განიკურნონ ჩვენი პაციენტები, ეს გვით და მეტი არაფერი. ლოცვითი მსვლელობა ინფექციური საავადმყოფოდან ვაჟა-ფშაველაზე, მუცუბიძის ქუჩასა და ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიიდან დიღმის მიმართულებით გაგრძელდა. მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით დაწესდა 17 მაისს ოჯახის სიმტკიცის დღე და მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით იკურთხება დღეს ქალაქი თბილისი, ხალხი, მოსახლეობა, რომ ულოცავთ ჩვენს მოსახლეობას ოჯახის სიმტკიცის დღესასწაულს. ჩვენ ვიცით, რომ კარგად გავაცნობიეროთ რა დღესასწაულთან გვაქვს საქმე. ეს არის ჩვენი მშობლების, შვილების, ბებიების, ბაბუების, დედმამიშვილების, რასაც ქვია ოჯახი, აი სიყვარულის დღე. და ჩვენ ვიცით, რომ ოჯახი რომ მტკიცე იყოს და ეს სიყვარული რომ მტკიცე იყოს, ამისთვის არის საჭირო სარწმუნოება, ჭეშმარიტი, მართლმადიდებლური სარწმუნოება. აი დღეს მისმა უწმინდესობამ მიქადაგა, რომ საქართველოს იქნება მტკიცე, ჭეშმარიტ, მართლმადიდებულ სარწმუნოებაში და სწორედ აი ეს ჭეშმარიტი, მართლმადიდებლური სარწმუნოება და ოჯახის წევრების ერთმანეთის სიყვარული და ოჯახის სიყვარული გადაარჩენ საქართველოს. მრავალს დაესწარით, ღმერთმა დაგოცვა და გაგახაროთ. ყველა მართლმადიდებლს და მთელ საქართველოს მიულოცავ ამ დღესასწაულს.
და უსურებ ოჯახის სიმშვიდეს, ღვთის წყალობას, ბედნიერებას და სიყვარულს, რა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთობას. სასულიერო პირებმა დიღმის მასივი ლუბლიანასა და ბელიაშვილის ქუჩები აკურთხეს. სანაპიროდან ლოცვითი მსვლელობა გმირთა მოედნის მიმართულებით გაგრძელდა. სასულიერო პირებმა ვარაზის ხევი, ვაკეში მდებარე ქუჩები, რუსთაველი და თავისუფლების მოედანი დალოცეს. მსვლელობის მეორე ლოკაციის მონაწილეებმა რესპუბლიკის მოედნიდან მტკვრის მარჯვენა სანაპიროსკენ გადაინაცვლეს. ორთაჭალის გავლით გაბრიელ სალოსისა და მოსკოვის გამზირები აკურთხეს. მოსახლეობა დალოცეს და ლილოს დასახლებისკენ გაემართნენ. სასულიერო პირებმა ისანი სამგორის, ვარკეთილის, ვაზისუბნისა დაავლაბრის ტერიტორიას ნაკურთხი წყალი ასხურეს. ულოცავ ყველა ქართველს, ყველა ქრისტიან დღევანდელ დღეს არის შემობრძანება აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატისა თბილისში და ასევე ოჯახის სიწმინდის და სიმტკიცის დაცვის დღე მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით სხვადასხვა უბნებში სამღვდელოება ვასხურებ წყალს და ღვთისმშობლის ხატებით ლოცავ. ღმერთი გეწეოდეთ, აწყურის ღვთისმშობელი გეწეოდეთ, მისი უწმინდესობის ლოცვა და კურთხევა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს და ულოცავთ ოჯახის დღეს ყველა ქართველ მართლმადიდებელ ქრისტიანს. გაიხარეთ, გამრავლდი და აწყურის ღვთისმშობელი იყოს თქვენი მფარველი, მაკურთხეველი და წყალობა არ მოგიშალო და გამრავლება უგუნითი უგუნისამდე ამინ. ოჯახი არის ჩემთვის პატარა სახელმწიფო. როცა ოჯახი ღირსეულია, როცა ოჯახი მორწმუნეა, ღვთისმორჩილია, აი მაშინ უკვე სახელმწიფოც ანალოგიურად ღვთისმორწმუნეა, ღვთისმოშიშია და მტკიცე ოჯახი მტკიცე სახელმწიფოა. მე ასე ვფიქრობ და ღმერთმა ენებას რომ გაძლიერდეს თითოეული ჩვენთაგანის ოჯახი, რათა ძლიერ და ლამაზ სახელმწიფოში ვიცხოვროთ. გულოცავ თითოეულ ქართველს ამ ლამაზ დღეს, აი მართლაც ლამაზ დღეს. მე როგორც ხუთი შვილის დედა, ყველა დედას, ყველა მრავალშვილიანს, ყველა ერთშვილიანს ვუსურვებ გამრავლებას, სიხარულს. აი დღეს ეს სიხარული, რაც არის ქუჩებში, რაც არის ადამიანებში, ეს ბედნიერი სახეები არ მოშლოდეს საქართველოს არასოდეს. თბილისის ქუჩების საკურთხევლად სასულიერო პირების, მგალობლების, სტიქაროსნებისა და მორწმუნეების მესამე ნაწილი რესპუბლიკის მოედნიდან მარჯვენა სანაპიროს გავლით დიდი დიღმის მიმართულებით გაემართა. სასულიერო პირები იმყოფებოდნენ გლდანის ნომერ მერვე სასჯელახსრულების დაწესებულებაში. აკურთხეს ტაძრის მიმდებარე ტერიტორია და პატიმრები დალოცეს. ქრისტე აღდგა! ქრისტე აღდგა! ქრისტე აღდგა! გაიხარეთ, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და ღვთის კურთხევა, წყალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლებოდეთ და შეგეწიოთ ყველას დღევანდელი დღის მადლი, ოჯახის სიწმინდის მადლი და ღმერთმა თქვენს ოჯახებში დაგაბრუნოთ, ღმერთმა მადლი, წყალობით, რომ სრულყოფილი წევრები ყოფილიყავით ჩვენი ქვეყნისა. გილოცავთ დღევანდელ დღეს. რამე თუ დღეს მთელი საქართველო და საქართველოში მცხოვრები ჭეშმარიტად მოაზროვნე ადამიანები აღნიშნავენ ოჯახის სიწმინდისა და ოჯახის ძლიერების დღეს. მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით ამათი წლის წინ დაწესდა ეს დღესასწაული, რომელსაც მთელი საქართველო აღნიშნავს. რაც უფრო ძლიერია ოჯახი, მით უფრო ძლიერია სახელმწიფო. რაც უფრო ზნეობრივად მაღალია ოჯახი, მით უფრო ზნეობრივად დიადია საქართველო, ჩვენი ერი. ჩვენო მეგობრებო, პატიმრებო, მინდა მოგილოცოთ ყოველ თქვენთაგანს დღევანდელი დღე. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა მადლი, წყალობა, სიკეთე არ მოგაკლოთ თითოეულ თქვენთაგანს. ღმერთმა მალე გამოგიყვანოთ ნანატრ თავისუფლებაზე სრულფასოვანი და თქვენ ოჯახებთან ბედნიერები. დღეს იცით თქვენ რომ კათოლიკოს პატრიარქის კურთხევით 2014 წელს დადგინდა ოჯახის სიწმინდის და სიმტკიცის დღე. დღევანდელი დღე 17 მაისი სწორედ ეს დღე გახლავთ. მინდა მოგილოცოთ თითოეულ თქვენთაგანს. ღმერთმა გაგახაროთ თითოეული თქვენთაგანი, ღმერთმა დაგლოცოთ. ღმერთმა ოჯახები დაგილოცოთ. თქვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომ რომ თქვენ ოჯახებს მოშორებულნი ხართ. თითოეული თქვენთაგანი და მე ვიცი, მე ვხვდები, თითოეული ჩვენთაგანი ვხვდები თუ როგორ გენატრებათ თქვენი ოჯახები, მათი სითბო, მათთან ჩახუტება. მინდა რომ დაგილოცოთ თითოეულ თქვენთაგანს ოჯახები. მალე განთავისუფლება გისურვოთ ყოველ თქვენთაგანს და ღმერთმა ინებოს რომ თითოეული ქართული ოჯახი მთელს ქვეყანაში, ჩვენ საქართველოში ყოფილიყოს მუდამ ძლიერი,
მტკიცე სულიერი ზნეობრივი ქრისტიანული ღირებულებებით ჩვენი ქვეყანა დღემდე ამან მოიყვანა საქართველო ამან გადაარჩინა ოჯახი საზოგადოების და სახელმწიფოს უჯრედი გახლავთ ჩემო ძვირფასებო ამიტომ როგორიც იქნება ოჯახი ისეთი იქნება ქვეყანა ისეთი იქნება სახელმწიფო ღმერთმა დაგლოცოთ თითოეული თქვენთაგანი ღმერთმა დალოცოს ყველა ქართული ოჯახი ქართული ტრადიციები რომელმაც დღემდე მოგვიყვანა ჩვენ ღმერთმა გააძლიეროს და გაამთლიანოს ჩვენი ქვეყანა დალოცოს ღმერთმა ყველა ქართული ოჯახი დაგლოცოთ თითოეული თქვენთაგანი თქვენი ოჯახები და ჩვენი ქვეყანა მადლი წყალობა და სიკეთე არ მოკლებოდეს ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა ქრისტე აღდგა ქრისტე აღდგა ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენო შვილებო ვინც აქ ხართ დროებით ვით სასჯელს იხდით შეგეწიოთ უფალი დღეს სრულიად საქართველო გახარებულია ბედნიერია დღეს არის ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე და თითოეული ქართველი ამ სიყვარულით არის გაერთიანებული ამ სიტყვით რასაც ქვია ოჯახის ქრისტეში გაერთიანების დღე ეს დღე დაწესდა მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით და მე მინდა მოგილოცოთ სულიერება მხნეობა გისურვოთ არ შედრკეთ არავუშავს შეიძლება თქვენ დროებით გადაადგილება არ შეგიძლიათ მაგრამ თავისუფალი ადამიანი ყველგან თავისუფალია შეიძლება პატიმრობაში იყოს მაგრამ თუ სული თავისუფალია ყველგან თავისუფალია ადამიანი თავარია მის სულში რა ხდება მის გულში რა ხდება ამიტომ ამ სულიერებით ამ სიყვარულით გადმოგცემთ მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევას მის დალოცვას დალოცვილები და ბედნიერები იყავით ღმერთმა დალოცოს თქვენი ოჯახები რომლისაგანაც თქვენ დროებით მოცილებულები ხართ მაგრამ მალე დაუბრუნდებით იმედია ღვთის შეწევნით დაგლოცო და გაგახაროთ ღმერთმა მინდა მიულოცო მთელ საქართველოს დღევანდელი დღე ოჯახის სიწმინდის დღე და მინდა რომ საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების სახელით კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ჩვენ საყვარელ პატრიარქს რომ ეს დღე გვაჩუქა მთელ ქართველ ერს და რომ ქართველი ერი უკვე აი მე რამდენი წელია დღესასწაულობთ ამას და ეს არის ყველაზე დიდი ფასეულობა ოჯახი ყველაზე დიდი სიყვარული საიდანაც იწყება ადამიანის ცხოვრება საერთოდ და ვისურვებდი რომ ყველა ქართული ოჯახი გაძლიერდეს დაუბრუნდნენ ერთმანეთს ოჯახის წევრები ზოგი ემიგრაციაშია ეხლა ზოგიც ეხლა ამ წუთას ჩვენ ვხედავთ რომ აქ მოსული ვართ პატიმრებთან მათ გასამხნევებლად და ვისურვებდი ამასაც რომ მალე დააბრუნოს ღმერთმა ეს ხალხი თავის ოჯახებთან და კიდევ ერთხელ ყველამ რომ გავიაზროთ და პატივი ვცეთ აი ამ დღეს სასულიერო პირებმა ნაკურთხი წყალი ასხურეს გდანის, მუხიანისა და თემქის ქუჩებს. ასევე სარაჯიშვილისა და გურამიშვილის გამზირებს, ცოტნე დადიანის ქუჩას, საბჭოსა და ევროპის მოედნებსა და ღვინის აღმართს. სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელს ეს არის ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე ეს დღე დაწესდა მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით წლების წინ იმის ნიშნად რომ ოჯახი ეს არის მცირე ეკლესია და მტკიცე ოჯახი ნიშნავს ქვეყნის სიმტკიცეს, ეკლესიის სიმტკიცეს, ასე რომ მინდა რომ აი დღევანდელ დღე მიულოცო სრულიად საქართველოს ყველა ოჯახს რომელიც გაერთიანებულია ქრისტეს მადლში. დალოცოს ღმერთმა სრულიად საქართველოს ყველა ქართული ოჯახი ღმერთმა ინებოს რომ იმრავლოს ქართველმა ერმა და ეს ვირუსი დამარცხებული იყოს. სულოცავ დღევანდელ დღეს არის ოჯახის სიწმინდის დღე და ღმერთმა დაალოცოს თითოეული თქვენთაგანის ოჯახი და ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი არ მოუშალოს ღმერთმა სრულიად საქართველოს ამინ. გაუმარჯოს ოჯახის სიწმინდის დღეს. ძალიან მივესალმები დიდი მადლობა მამაოებს, ჩვენ ქრისტიანებს და აი ესე როგორც დაგლოცავენ სულ დალოცილებს გვევლოს რა და სულ ყველას გილოცავ მთელო საქართველოს. თბილისის ქუჩების კურთხევის შემდეგ სამივე ლოკაციის მსვლელობის მონაწილეები ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში შეიკრიბნენ. ტრადიციულად წელსაც ლოცვითი მსვლელობა ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის ორგანიზებით შედგა. პირველ რიგში გილოცავთ აწყლის ღვთისმშობლისთანების დღეს. ტრადიციულად ამ დღესთან დაკავშირებით ასევე აღინიშნება ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დღე და დღეს ჩვენ მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით შემოვიარეთ თბილისის სასულიერო პირებმა დალოცეს ქალაქი, ოჯახები
ნახეთ თქვენ რომ ავტოკოლონით იყო გადაადგილება, იმიტომ რომ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ვერ მოეწყებოდა ფართო მასშტაბიანი მსვლელობა და გვიხარია რომ მაინც ამ ღონისძიებას ბევრი ადამიანი შემოუერთა თავისი სურვილით და ლამაზი იერსახე მიიღო. უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 17 მაისი ოჯახის სიმტკიცისა და სიწმინდის დაცვის დღედ საქართველოში 2014 წელს გამოცხადდა. მას შემდეგ ეს თარიღი ჩვენს ქვეყანაში დიდი სიხარულითა და ზეიმით აღინიშნება. როგორც დღეს შეკრებილები ერთსულოვნად ამბობდნენ, ოჯახი არის ის ღვთაებრივი საგანძური, რომელსაც განსაკუთრებული გაფრთხილება სჭირდება.